ეს არის ჩაის სახლი ლაოსში. მე ახლა გავსინჯე ეს შავი ჩაი და საკმაოდ გემრიელია. დაახლოებით 300 მეტი სახეობის ჩაი აქვს წარმოდგენილი და შეუძლებელია ყველა ჩაის დაგემოვნება, თუმცა ყველა ერთმანეთზე უკეთესი გემო შეიცავს. საინტერესოა ესევე ამ ჩაის სახლის დაარსების ისტორიაც. 1973 წელს ჩაის სახლის დამფუძნებელმა შეკრიბა 20 გამორჩეული, ენერგიული და განათლებული ახალგაზრდა, დაბრუნდა ჩინეთში საკუთარი წარმომავლობის ადგილას და დააფუძნა ეს ჩაის სახლი. და ააშენა თავდაპირველად ჩაის პატარა ფარდული, სადაც მოამზადა პირველი სახეობის ჩაი და ყველაზე დიდი ჯამით ეს ჩაი გაიყიდა სულ რაღაც 2 ცენტად. აქ კედელზე არის განთავსებული სპილენძის დიდი თასი, სადაც სწორედ ამ ჩაის გაყიდვის სცენა ასახული. ყველაზე ძვირადღირებული ჩაი. ეს ჩაი ღირს 1400 იუენი. და გეტყვით მისი მოხმარების წესსაც. იმტრევა პატარა ნაწილებად, თავსდება სპეციალურ ჭურჭელში და ესე მზადდება ეს ჩაი. 1980 იუენი ღირს ეს ჩაი. აქ ყველაზე ძვირფასი ჩაია წარმოდგენილი, ყველაზე ძველი ჩაის კულტურა არის წარმოდგენილი და ეს სახლი ორიენტირებულია განავითაროს და შეინარჩუნოს ჩაის ძველი კულტურები. სწორედ ამ ჩაის სახლის დამფუძნებელი. აქ კი არის სპეციალური დარბაზი, სადაც ჩაის აგემოვნება. აქვეა განთავსებული პატარა სახლები, სადაც ყუდროდ იკრიფებიან და ჩაის სინჯავენ. აქ არის განთავსებული პატარა სახლები, სადაც სტუმრები მოდიან, იკრიბებიან და ჩაის სინჯავენ, აგემოვნებენ. აი, ესე. ერთ-ერთი სივრცე არის აქ. ასევე არის ამაზე უფრო პატარა ზომის სახლები, სადაც აგემოვნებენ ჩაის. სწორედ ეს არის უზარმაზარი თასი, რომელშიც ტექსტში ვცხოვრობდი და რომლითაც ჩაის პირველად დამფუძნებელმა, ამ ჩაის სახლის დამფუძნებელმა პირველად 2 ცენტად გაყიდა ჩაი. სწორედ ეს არის ამ პირველად ჩაის გაყიდვის ამ სახელის სიმბოლო, თასი. ორი ჭურჭელი, რითაც ჩაის ამზადებდნენ. და ასევე შემიძლია მოგაწოდოთ ინფორმაცია, რომ 2008 წელს, როდესაც პეკინში ოლიმპიური თამაშები გამართა, თამაშების დროს ჩაის სადგომის წინ რეკორდული რიგი იდგა და დღეში 3000 ფინჯანი ჩაი იყიდებოდა, რაც უპრეცედენტო შემთხვევა იყო ჩინეთის ისტორიისთვის.